მოგესალმებით, მე გახლავთ კაჟის მოყვარული და მე ამ ვიდეო ეპიზოდში განახეთ ესეთ რაღაცას. როგორ გახლავთ Photoshop პორტატული დესკტოპზე, აი ამ Ape და Data-ს გარეშე. ალბათ მიხვდით მე რაზეც ვლაპარაკობ. ესე იგი, როგორც იცით, აუცილებლად Ape და Data Photoshop პორტატულთან ერთად უნდა მოთავსებული იყოს, რომ გაიხსნას. ესე იგი, შევამოწმოთ, რომ ნამდვილად იხსნება. შეირთება ახლა ცოტა ხანი და აი, როგორც ხედავთ, ჩაირთო. მაგრამ ჩვენ რომ ეს გადმოვიტანოთ აქ უკაცრავად რომ გადმოვიტანოთ აქ ეს არ ჩაირთება. ხა განახებთ როგორ გავაკეთოთ ისე რომ ჩაირთოს. ამისათვის საჭიროა შევიდეთ Ape, შემდეგ აქ შევიდეთ Photoshop-ში, შემდეგ აი ეს ყველაფერი დავაკოპიროთ და შევიდეთ მე კომპიუტერში. შემდეგ C დისკზე, შემდეგ Program Files და აი აბოდიში. ეს თქვენ აუცილებლად იქნება. როცა Windows გიყენებენ, ეს აუცილებლად დააყენებენ. შევიდეთ აბოდი და გავხსნათ ახალი. დავწერთ Photoshop 3-4. შემდეგ აი ეს ყველაფერი უნდა დავაკოპიროთ, copy და ჩავაგდოთ აი აქ. ანუ იმ პაპკაში რომელიც გავხსენეთ, აჰა, როგორც ხედავთ, ჩაიყარა. ესე იგი, მოვძებნოთ პაპკა სახელად Photoshop. ესე იგი, ეხა ეს Photoshop-ის პაპკა გადმოვიტანოთ დესკტოპზე. და აი დარწმუნდეთ, რომ არაფერს არ მაივლობ, აი ეს ფაილი წავშალოთ. ეხა ჩართოთ აი ეს. ნუ ჩემთან ახლა არ აკეთებს, რადგან მე უკვე უკვე Photoshop-ი მაქვს 3-4 და კომპიუტერი რო ამჩნევს რომ მეორე Photoshop-ია, იგივე Photoshop-ი აღარ აკეთებს. თქვენ ეს აუცილებლად შეირთება. თავიდან რა თქმა უნდა 5 წუთი, 4 წუთი უნდა მოიცადოთ, რადგან ცოტათი გაჭედავს. წარმატებებს გისურვებთ.